ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბრალდებული წევრის ნიკამ ელიას ბრალდების სისხლის სამართლის მოსამართლემ თემურ გოგოხიამ თავდებში მდგომ პარლამენტის დეპუტატებს კითხვებით მიმართა. მოსამართლე დაინტერესდა დეპუტატების პოზიციით და იმით, იციან თუ არა რაში ედება ნიკამ ელიას ბრალი და რა შეიძლება იყოს მისი კონტროლის მექანიზმი. მოსამართლის კითხვებს უპასუხეს და სასამართლოს წინაშე ნიკამ ელიასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს ევროპული საქართველოს წევრებმა დავით ბაქრაძემ, თენგიზ გუნავამ, სერგო რატიანმა, ოთარ კახიძემ, ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბოკუჩავა. მოსამართლე ამ წუთებში გადაწყვეტილების მისაღებად სათათბიროდ გავიდა. დანაშაულის სიმძიმის ხასიათისა და ბრალდების პიროვნების გათვალისწინებით, ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი პრაქტიკითა და საქართველოს სამართლის კოდექსის 1918 წლის მოხდენა წელში მიხდენილი სხვა გარემოებების გათვალისწინებით, ახვეთის ღონისძიების მიზნების უზრუნველყოფის და ბრალდების მიმართ ხოლმე ახვეთის ღონისძიების გამოყენების შემთხვევაში, ხოლო სხვა უფრო ზუსტი ახვეთის ღონისძიება ვერ უზრუნველყოფს ამ მიზნების მიღწევას. ბრალდებულის მიმართ ახვეთის ღონისძიების აღიბადევნების გამოყენება იქნება მყარი გარანტი მისი სათანადო ქცევის უზრუნველსაყოფად გამოძიებისა და შემდგომ სასამართლო განხილვის ეტაპზე ვნელია ფაქტი, რომ შეიძლება ნაკლებად შემზღუდავა ახვეთის ღონისძიება, ამ შემთხვევაში კი დაუსრულებს ხოლმე ვერ უზრუნველყოფს ამ მიზნების მიღწევას. არასდროს ასეთ ფართო ჭრილში ადამიანახავს ერთი მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილების მნიშვნელობა ხვალინელი დღისთვის. ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისა და თავისუფლებისათვის. არასდროს ბატონო მოსამართლე ასეთი განსაკუთრებული არ ყოფილა ჩემთვის თქვენს წინაშე წარდგმა და ბუნებრივია ეს ერთი ადამიანის პატრიოტიზმის შეფარდების საკითხს არ უკავშირდება. თუნდაც ეს ადამიანი იყოს ასეთი ცნობილი პოლიტიკოსი როგორც ნიკანორ მეია. მოგეხსენებათ, ბატონო მოსამართლე, პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან. დაპატიმრებული ადამიანები ციხეში შედიან და გამოდიან, ბატონო მოსამართლე. მაგრამ თავარია ამ პროცესში ჩართულმა მხარემ ისეულად შეძლოს საკუთარი მისიის შესრულება.